ერთადერთი ცხოველი, აი რომელსაც ვიყოლიებდი, არის მგელი. არა, მგელი არა, აი იყოს აქ, ა? ის აღარ რა ქვია, იცი, ესე სტარკი თუ ის ეგ დაუწვა იმ მარცხენა ფეხით და გაარჭო იქეთკენ დალნიში გოლი. მითხრეთ, რამეს ნაგდებ? მაგას უნდა ესე ლიმონი. ეს რა ნივთიები არ გიყვარდა? აი რამე თუ ადამიანს, ჩემი აზრით, ხო. შეიძლება კარგი ქონდეს, ძალიან დიდი წილია ამაში ბაბუების და ბებიების. მთავარი ავტორიტეტი ვინ იყო მან? ყუბებმა იცოდნენ ხოლმე რა. ბორში გინდა თუ სუპი? სამრიკო გვეკითხება. ჩვენ ვეუბნებით ბორში. სუპს დალევ. ტუპები აი ჭკუას კარგავდნენ კიტრზე. იცი კიტრი რა არის, ხა რო არ მაგ კიდე ერთხელ რო უნდა უკმიჩო, დამისრიალდა ხელიდან და წავიდა ქვემო და ამოვარტყე ეს ფეხი და დავიჭირე ეს საფირო უკან. არა, ძმაო. ეს ისეთი რამე გააკეთეო, რომ მე და შენ შევრიგდეთო და ქიმიური დაამთავრე შენ? ქიმიური დავამთავრე, დიპლომი დავიცავი გორის ვაშლის ქარხანაზე. რატო არ გაყევი მე? ბიჭო, ვერ გავყევე. აბუა ჩემი იყო გალში მივლინებაში. ჩვენ ვიყავით ტურნირზე ადლერში. კარები იღება გასახდელის კარები. იყო ეგეთი ასაკი ჩემ ცხოვრებაში, რომ სულ ყველა ცოცხალი იყო, ვინც მე ძალიან მიყვარს. ეს რაღაცები ჩაწერეს ეხლა ამათმა, რაც ვილაპარაკე? აა, კაია. კი, ეგრე ეს ეგეთი ეგეთი თორე ჩივაძესავით მოგვივიდოდა რა. ვასო ვარ გოძიაშვილი. ვასო ვარ გოძიაშვილი, თავიდან რო ვიტირო შე. აქა ბიჭო, აქა. აბა სად აქა.